პეტრე ბაგრატიონის უშუალო წინაპრები. მე-18 საუკუნის პირველი ნახევრის ქართლში ცხოვრობდნენ. ამ დროს არაერთი ქართველი მოწყდა სამშობლოს და უცხოეთში გაიხიზნა. გადახვეწილთა საკმაო რაოდენობა იყო ქალაქ ყიზლარში. აქ მყოფმა ქართველებმა რუსეთის ქვეშევრდომობა მიიღეს. მათ შორის იყო პეტრეს მამაც, ივანე ალექსანდრესე ბაგრატიონი, რომელიც ქართლის მეფის, ვახტანგ მეექვსის ძმის, იესე მეფის შთამომავალი გახლდათ. პეტრე ბაგრატიონი 1765 წელს დაიბადა ჩრდილო კავკასიაში, ყიზლარის ციხესიმაგრეში. ეს იყო რუსეთის იმპერიის საყრდენი პუნქტი ჩრდილო კავკასიაში. აქ ძალიან დიდი ჯარი იდგა და პეტრეს მამაც, ივანე ბაგრატიონი, რუსეთის არმიის პოლკოვნიკი იყო. და სამსახურიდან გადადგომის შემდეგ აქ ცხოვრობდა დროებით. დღემდე დანამდვილებით არ ვიცით, ვინ იყო პეტრე ბაგრატიონის დედა. პეტრეს მამიდა, ანა ალექსანდრეს ასული ბაგრატიონი, მეუღლე თავად გოლიცინისა, პეტრეს ჭაბუკობის დროს პეტერბურგში ცხოვრობდა. მან 1781 წელს თავისთან დაიბარა ყიზლარში მყოფი ძმის წული. პეტრე დაუყოვნებლივ გაემგზავრა თავის მამიდასთან, რომელსაც იმ დროს რუსეთში ყოვლის შემძლე პოტიომკინმა ძმის წულის სამხედრო სამსახურში ჩარიცხვა აღუთქვა. ბაგრატიონის პასუხებით კმაყოფილმა პოტიომკინმა ბრძანება გასცა, რომ იგი სერჟანტად ჩაერიცხათ კავკასიის მუშკეტერთა პოლკში. 1783 წლიდან პეტრე მონაწილეობდა ჩეჩნების წინააღმდეგ ლაშქრობაში. აქ პირველივე ბრძოლისთანავე მას პროპორშიკის ხარისხი მიანიჭეს. პეტრე ბაგრატიონმა გაიარა ჩვეულებრივი გზა, რასაც გადიოდა რუსი ოფიცერი მაშინ. სამხედრო სასწავლებელი დაამთავრა. შემდეგ მსახურებდა ის ჩრდილო კავკასიაში. აქედან გადაიყვანეს უკრაინაში, კიევში ერთ-ერთ პოლკში მსახურობდა. ამ პერიოდში მან მიაღწია საკმაოდ დიდ სამხედრო წოდებას, პოლკოვნიკი იყო რუსეთის არმიისა. პეტრე ბაგრატიონს გარკვეულწილად გაუმართლა იმით, რომ ის მოხვდა დიდ რუს მხედარ მთავართან ალექსანდრე სუვოროვთან. და სუვოროვმა პეტრე ბაგრატიონის კარიერაში, სამხედრო კარიერაში ძალიან დიდი როლი ითამაშა. ფაქტიურად, როგორც მხედართ მთავარი, პეტრე ბაგრატიონი ალექსანდრე სუვოროვმა გაზარდა. 1788 წელს სუვოროვის ხელმძღვანელობით ბაგრატიონმა დიდი სიმამაცე გამოიჩინა ციხესიმაგრე ოჩაკოვის აღებისას. 1792 წელს 27 წლის ბაგრატიონს სამსახურში წარჩინებისათვის მაიორის ხარისხი უბოძეს. 1794 წელს ბაგრატიონი უკვე დივიზიის მეთაურია და სოფიის კარაბინერთა პოლკში მსახურობს. 1798 წელს ბაგრატიონმა პოლკოვნიკის ხარისხი მიიღო და ეგერთა მეექვსე პოლკის უფროსად დაინიშნა. მეფის რუსეთი ყველანაირად იბრძოდა საფრანგეთის რესპუბლიკის წინააღმდეგ და მოკავშირეებთან ერთად ომში ჩაება. რამდენიმე ცნობილი ბრძოლა მოიგეს რუსებმა და აი ამ ბრძოლების დროს გამომჟღავნდა, რომ პეტრე ბაგრატიონი იყო თავდაცვითი ბრძოლების უბადლო ოსტატი. ის ისავდა რუსეთის არმიის უკან დახევას და ფრანგ გენერლებს არაძლებდა საშუალებას, რომ დასწეოდნენ რუსეთის არმიის ძირითად ძალებს და გაენადგურებინათ იგი. განსაკუთრებით დიდი ბრძოლები გაიმართა სენ-გოტარდის უღელტეხილზე. აქ გადასვლა პრაქტიკულად წარმოუდგენელი იყო, თუნდაც ამინდის გამო და მით უმეტეს ომის პირობებში. აქაც პეტრე ბაგრატიონმა სუვოროვის მიერ დასახული ამოცანები წიგნოლეთ შეასრულა, სენ-გოტარდის უღელტეხილი გაწმინდა და ჯარი გადავიდა შვეიცარიაში. უკვე ამ ბრძოლებში დამსახურებისათვის სრულიად ახალგაზრდა პეტრე ბაგრატიონს გენერალ-მაიორის წოდება მიანიჭა. 1799 წლის აპრილში ბაგრატიონმა ციხესიმაგრე ბრესტში აიღო და მრავალი ოფიცერი და ჯარისკაცი დაატყვევა. ამის გამო იგი წმინდა ანას პირველი ხარისხის ორდენით დაჯილდოვდა, ხოლო ქალაქ ლეკოს აღებისთვის იმპერატორმა იოანე იერუსალიმელის ჯვრით დააჯილდოვა. ფრანგი გენერლის მოროს დამარცხებისთვის ბაგრატიონმა ალექსანდრე ნეველის ორდენი მიიღო.
Bagrationis განკარგულებაში იყო 6000 კაცი. Am zalit masunda უკუ ექცია საფრანგეთის ორი ბრიგადა. Კლენტარის ხეობაში ბაგრატიონმა 19 სექტემბერს ხიშტებით მიიტანა მზაფრიერიში და მტერი უკუაქტო. Armia 23 სექტემბერს ღამით დაიწრა. Mas დასაფარავად უკან მიყვებოდა პეტრე ბაგრატიონი თავისი არიერგარდით. Ფრანგების ავანგარდი მალე წამოეცია ბაგრატიონის არიერგარდს, რომელიც 2000 კაცისგან შედგებოდა და საბრძოლო მასალად ცოტა ჰქონდათ. Bagrationi 12 საათის განმავლობაში იგერიებდა მტერს. Ფრანგებმა მხოლოდ ღამით შეწყვიტეს შეტევა. Bagrationis გამჭრიახობით და სიმამაცის წყალობით რუსეთის არმია სამშვიდობოს გავიდა. Ასე დასრულდა რუსეთის ლაშქრობა შვეიცარიაში. Პავლე პირველმა ბაგრატიონი ლეიბგვარდიის 1000-ეულის შეფათ დანიშნა. Ამ ბრძოლების შემდეგ ბაგრატიონს ყველგან დიდი პატივით ხვდებოდნენ. Ერთხელ სასახლეში გამართულ ბალზე ბაგრატიონი შეხვდა გრაფის ასულ ელისაბეთ სკავრონსკაიას. Გმირი ბაგრატიონი მალე მგზნებარე სიყვარულმა შეიპყრო. მეფის ჩარევით გრაფის ასულმა და პეტრემ ჯვარი დაიწერეს. Მეჯვარე პავლე იმპერატორი იყო. Უნდა ითქვას, რომ არც ალექსანდრე სუვოროვი, არც მიხეილ კუტუზოვი და არც პეტრე ბაგრატიონი სასახლის კარზე არ უყვარდათ. ეხლა გასაგებია, პეტრე ბაგრატიონი არ უყვარდათ, ის ქართველი იყო და არავინ მას ფარველი არ ყავდა, არავითარი ნათესაური კავშირები არ ჰქონდათ, მაგრამ ამას ვერ იტყვი ალექსანდრე სუვოროვისა და მიხეილ კუტუზოვის მიმართ. Magalitat, Alexandre Suvorov, mudmivat konfliktebi khonda Rusets imperatortan Pavle I-ul. Shengrabentan brzolashi Bagrationma da misma ariergardma tslia mraval ritsqo anters. Frangebma mat gmirta gundi utsodes. Bagrationma davaleba brtsqinvalet sheasrula. Imperatorma Alexandre I-ulma Bagrations general-leitenantis kharisghi da tsminda Georgis meore kharisghis ordeni uboza. Ავსტრიის იმპერატორმა კი მარია ტერეზას უმაღლესი ხარისხის ორდენით დააჯილდოვა. ალექსანდრე პირველისა და მისი მრჩევლების მოთხოვნით მოკავშირეთა არმია 27 ნოემბერს ნაპოლეონის წინააღმდეგ დაიწრა. აუსტერლიცთან დაბანაკდა რუსეთისა და ავსტრიის ჯარი, ეს მაშინ ავსტრიის ტერიტორიაზე, სლოვაკიის ტერიტორიაზე არის ეს დაბა, მაშინ ავსტრიაში შედიოდა. ეხლა კუტუზოვი მაშინვე მიხვდა, რომ 10 ბრძოლის გამართვა იყო ძალიან დიდ რისკთან დაკავშირებული. რადგან კუტუზოვი სულ ამოდიოდა ერთი დებულებიდან, რომ ნაპოლეონია დიდი მხედართავარი და თვითონ კუტუზოვი არ არის ამ რანგის მხედართავარი. Და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. აი, კუტუზოვს ეს სულ ჰქონდა თავში ჩაჭედილი, რომ მას საქმე ჰქონდა გენიალურ მხედართავართან და თვითონ მისი რანგის არის. ახაც კუტუზოვი ამ დებულებიდან ამოვიდა, რომ ნაპოლეონთან ომის გამართვა, გენერალური ბრძოლის მიცემა, სადღაც ავსტრიის ტერიტორიაზე რუსეთის საზღვრებიდან რამდენიმე 1000 კილომეტრის მოცილებით არის ძალიან სარისკო. თუ დამარცხდი ბრძოლაში, სანამ რუსეთის არმია თავის ქვეყნის საზღვრებში შემოვიდა, ეს ნაპოლეონი ცოცხალს აღარ დატოვებს არც ერთ ჯარისკაცს. ამიტომ მიხეილ კუტუზოვი მოელაპარაკა თავის თანამებრძოლს პეტრე ბაგრატიონს, რომ ბრძოლის მიცემა რომ არ მოხდეს, არ შეიძლება. ამას არც ავსტრიელები გვაპატიებენ და არც იმპერატორი. ბრძოლა დავიწყოთ, მაგრამ რამდენიმე საათის შემდეგ მე ვიწყებ უკან დახევას და შენ უნდა დაიცვა არმია უკან დახევის დროს. აუსტერლიცთან მოკავშირეთა დამარცხების შემდეგ ბაგრატიონს მოუხდა არიერგარდის ხელმძღვანელობა და ნაპოლეონის სასტიკი იერიშების თავის თავზე აღება. დროებითი ზავის დადების შემდეგ რუსეთის არმია სამშობლოში დაბრუნდა. 1805-1807 წლების ომი დასრულდა ტილზიტში დადებული ზავით. ამ ბრძოლებში ბაგრატიონის რაზმში თავი ისახელეს აგრეთვე ისეთმა მამაცმა მეომრებმა, როგორიც იყო არტილერისტი პოლკოვნიკი ლევან იაშვილი და ქვეითი პოლკის მეთაური პოლკოვნიკი ივანე ფანჩულიძე. ამ ამბების შემდეგ ბაგრატიონი პეტერბურგში დაბრუნდა დასასვენებლად. Მაგრამ დასვენება ხანმოკლე აღმოჩნდა. 1808 წელს ომი დაიწყო შვედეთთან და ნაცადის სარდალი კვლავ ბრძოლის ასპარეზზე გაგზავნეს. ეს ბრძოლა იყო ფინეთისათვის, პეტერბურგის დაცვისთვის და ფინეთის ყურეში ბატონობისათვის. 1809 წელს რუსეთის არმიამ შეტევა დაიწყო. და მორიგი ომი
რუსეთს ჰქონდა შვედეთთან 1808-1809 წლებში. შვედეთთან ომი იყო არა საკუთრივ შვედეთის ტერიტორიისათვის, არამედ ფინეთისათვის. Და ბოლოს და ბოლოს რუსეთმა მიაღწია იმას, რომ ფინეთი წაართვა შვედეთს და შემოიყვანა ძალით რუსეთის იმპერიაში. Петре Багратиони აქ სარდლობდა კორპუსს და აქაც უკვე გამოამჟღავნა მან თავი, როგორც უკვე შეტევის დიდოსტატმა და პრაქტიკულად გაანადგურა მთელი თავდაცვითი ხაზი შვედებისა და ჰელსინკისაკენ მარშით წავიდა რუსეთის არმია. შვედეთმა ზავი ითხოვა. 43 წლის ბაგრატიონი კარგი აღნაგობისა იყო. ბრწყინვალე სამხედრო ფორმაში გამოწყობილი, რუსეთისა და უცხოეთის ორდენებით ყველას ხიბლავდა. განსაკუთრებით გატაცებული აღმოჩნდა იმპერატორის და ეკატერინე პავლეს ასული. პეტრე რომ მოეცილებინათ პეტერბურგიდან, 1809 წლის 1 ივლისს იგი გაგზავნეს მოლდავეთის არმიაში. ამ პერიოდს დაემთხვა ვენაში მცხოვრებ პეტრეს მეუღლის მიერ ურთიერთობის გაწყვეტა მასთან და ბრძოლებს ჩოულმა სარდალმა ისევ ბრძოლის ველს მიაშურა. ბაგრატიონის პრინციპი იყო გადამწყვეტი შეტევითი დარტყმა მოწინააღმდეგეზე და მისი განადგურება საველე ბრძოლაში. ჩემი მიზანია, წერდა იგი სამხედრო მინისტრს, გამოვაცოცხლო არმია და გავხადო იგი მამაცი. ტრაბახის გარეშე მოგახსენებთ, რომ უკვე მივაღწიე, მიდის ერთი ათის წინააღმდეგ. უკანასკნელი კაპიკიც კი არ მენანება, ჩემს ერთგულებს ვასმევ და ვაჭმევ. უკეთესია მოუკვდე, ვიდრე მათ ვაწყენინო. ღმერთმა იცის ჩემი სული და გული. ნაპოლეონი რუსეთთან ომისთვის ემზადებოდა. შეკრიბა უდიდესი არმია, რესურსები და საკმაოდ ძლიერი მოკავშირეებით შეიძინა. ყველაზე რთული დასაცავად იყო ცენტრალური მიმართულება. რადგან არავის ეჭვი არ ეპარებოდა, რომ ნაპოლეონი შეუტევდა მოსკოვის მიმართულებით. აქ გზა გადიოდა ქალაქ მინსკზე, ვიტებსკზე და სმოლენსკზე. სმოლენსკის ხაზი იყო ყველაზე სახიფათო. ამ არმიის დაცვა ჩააბარეს პეტრე ბაგრატიონს. აქ იდგა რუსეთის მეორე არმია. ბაგრატიონის გეგმა ითვალისწინებდა რიგ ღონისძიებათა გატარებას, რათა არ დაეშვათ ფრანკთა მოულოდნელი თავდასხმა. მზად ყოფილიყვნენ მოწინააღმდეგის დარტყმის შესახვედრად და ხელიდან არ გაეშვათ ინიციატივა. ბაგრატიონის ბიოგრაფების განცხადებით, გეგმა ცხადყოფდა მეორე არმიის მთავარსარდლის სტრატეგიულ ერუდიციას, რომელიც საშუალებას აძლევდა მას რთულ ვითარებაში გარკვეულიყო და სწორად შეეფასებინა მოახლოებული ომის თავისებურებანი. 1812 წლის 12 ივნისს საფრანგეთის 600,000-იანმა არმიამ რუსეთის საზღვარი გადალახა ვარშავა-კენიგსბერგის ხაზზე. მისი მარცხენა ფრთა 250,000 მებრძოლის რაოდენობით პირველი გადავიდა მდინარე ნემაზე კოგნოს რაიონში და დაუცველი ქალაქი დაიკავა. დაიწყო სიმძლავრითა და გაქანებით მანამდე არნახული მსოფლიო მნიშვნელობის ომი. კვლავ დადგნენ ერთმანეთის პირისპირ ნაპოლეონი, მისი წინვალე მარშლები და პეტრე ბაგრატიონი. მიზანია იგივე დაახლოებით, რაც იყო აუსტერლიცის ბრძოლის დროს, რომ არმისცენ რუსეთის პირველ და მეორე არმიას გაერთიანების საშუალება. მესამე რომ ვერ მოუსწრებდა, ეს ნაპოლეონმა კარგად იცოდა. საკითხი ხებოდა პირველ და მეორე არმიის გაერთიანებას და ცალ-ცალკე გაანადგურა. აქედან მიხეილ ბარკლაი დე ტოლისა და პეტრე ბაგრატიონის ამოცანარი არ მიცემ ნაპოლეონს საშუალება ცალ-ცალკე გაანადგუროს ეს არმიები და ბრწყინვალე მანევრი განახორციელა პეტრე ბაგრატიონმა უკან დახევის და პრაქტიკულად ვერსად ფრანგებმა გენერალურ ბრძოლაში ვერ ჩააბარეს. ნაპოლეონმა დაინახა, რომ ბარკლაი დე ტოლი ბრძოლას არ იღებდა, სწრაფად იხევდა უკან და მისი დაწევა შეუძლებელი იყო. ამიტომ ძირითადი ძალები მეორე არმიის წინააღმდეგ გადაისროლა, რათა უკან დასახევი გზა მოეჭრა მისთვის, ალყაში მოექცია და გაენადგურებინა. ამ მიზნის განხორციელებისათვის მან შექმნა დიდი დაჯგუფება 130,000 მებრძოლის რაოდენობით, რომლის ხელმძღვანელობა თავის ერთ-ერთ საუკეთესო მარშალს დავუს დაავალა. ასეთ ძალას უნდა გამკლავებოდა ბაგრატიონის 50,000-იანი არმია. დავუმდა ჟერომმა სადეს ფლანგებიდან შემოვლით ბაგრატიონის განადგურება, მაგრამ იგი გაუსხლდა მათ. განრისხებულმა ნაპოლეონმა თავის ადიუტანტ ბერტიეს უბრძანა
ჟერომისთვისაც ცნობებინა, რომ ოპერაციის განხორციელება შეუძლებელი იყო იმაზე უარესად, როგორც იგი მას წარმართავდა. ბაგრატიონი გადამწყვეტ ბრძოლას მოითხოვდა, რასაც მეფე და ბარკლაი პირდებოდნენ. საჭიროა ბრძოლა, დასცენდა იგი, ვიდრე რუსეთს შეუძლია და ხალხი ფეხს ეთკას. ბოროდინოსთანაც პოზიციები არ აღმოჩნდა პეტრე ბაგრატიონისათვის ხელსაყრელი. მას ასეთი ბედი ჰქონდა საერთოდ. Sul om să zarmăm da umzime spirobeși. Borodinos, tan rusetis armie a asetigan lagebit idga. Centrși o general Alexandre Raevskis patareia, zirta de artisa artilerii națiulebi, es vakia, velia, tebia kararis, magram Raevskis patareia o helovnurat șekpil mițakrilse. Da, ჩებირებით იყო შემოღობილი ეს მიწაყრილი, რომ მტრის ქვეითსა და ცხენოსას გაჭირვებოდა იქ შეხვდა. ბუნებრივი ზღუდი არ იყო და ხელოვნური ზღუდე შექმნეს რუსებმა. ბარკლაი დე ტოლის პირველი არმია, რომელიც მარჯვენა ფლანგზე იდგა, მდინარის ფლატეზე იდგა და მდინარე ფარავდა წინითან და შემდეგ ციცაბო ნაპირი, ასე რომ ისიც დაცული იყო. ერთადერთი ტრიალ მინდორზე აღმოჩნდა მარცხენა ფლანგზე პეტრე ბაგრატიონის მეორე არმია. Sastrapot ragaț sangrebi gaaketes rusebma, ram es sakmis ar shvelida. Aktivura armia bunebrivis simagreebit datsuli ari. Napoleonma rogorc qoveltvis zustat sheaphasa mdgomareoba da mteli sheteva zarmarta Petre Bagrationis meori armiis tsina. Erti tu ori sheteva ganxortselda mkholod isis mochvenebiti Barclay de Tolys meori armiis tsina. Შვიდი ერიშს გაუძლო პეტრე ბაგრატიონის მეორე არმია. ორივე მხრიდან დანაკარგი იყო საოცრად დიდი. პრაქტიკულად ნაპოლეონის არტილერიის 70% და მერე კიდევ დამატებით ცესხს უშენდა მხოლოდ პეტრე ბაგრატიონის პოზიციებს. მაგრამ მეორე ფაქტ გამომჟღავდა, რომ ნაპოლეონი მართალია ოსტატია, დიდო სტატია გენერალ ბრძოლებისა, მაგრამ პეტრე ბაგრატიონი დიდო სტატი იყო თავდაცვითი ბრძოლებისა. 1812 წლის 26 აგვისტოს დილით, როდესაც ნაპოლეონმა რუსეთის არმია ბრძოლისთვის განლაგებული დაინახა, თავის მებრძოლებს შემდეგი სიტყვებით მიმართა: მეომრებო, აი ის ბრძოლა, რომელსაც თქვენ ასე ელოდით. განთიადისას რუსთა განლაგების ზურგში მზე მამოანათა. გამარჯვების რწმენით აღფრთოვანებულმა ნაპოლეონმა წამოიძახა: აი მზე აუსტერლიცისა, ფრანგი სარდალი არ ელოდა, რომ ბოროდინოს მზე მისი დიდების ჩასვენების დასაწყისი გახდებოდა. დაიწყო მერვე იერიში ნაშუადღებს. აღარავითარი შანსი პეტრე ბაგრატიონის პოზიციების დაცვის აღარა, ჯარი აღარ არის და რეზერვს ვეღარ საშველი. და როგორც კი ფრანგები პოზიციებზე შემოიჭრნენ უკვე, პეტრე ბაგრატიონმა მიიღო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. ეხლა უნდა გაწირო თავი და გადახვიდე კონფლიქტის ეტაპზე. ეს არის სიურპრიზი ფრანგებისათვის, რადგან ფრანგები ელიან, რომ ეხლა ბაგრატიონი ნელ-ნელა დაიხებს უკან და კიდე სადღაც შექმნის საქმე ზღუდეს თავდაცვისათვის. ნაპოლეონის გამოცდილება მიყავდა, ნაპოლეონი აქამდე სულ ასე იქცეოდა პეტრე ბაგრატიონი. ეხლა მიიღო სრულიად საპირისპირო გადაწყვეტილება, ცხენოსანი ჯარი დაადგა და თვითონ უნდა გაძღოლოდა შეტევას. შეტევის დაწყების წინ შემთხვევით უბარა დაეცა იმ ადგილზე, სადაც პეტრე ბაგრატიონის ცხენი იდგა და მუხჩი დაიჭრა პეტრე ბაგრატიონი. შეტევა ვეღარ დაიწყო. საბოლოოდ ფრანგებმა დაიკავეს ბაგრატიონის პოზიციები. 1812 წლის სამამულო ომის უდიდესი მკვლევარის, აკადემიკოს ტარლეს სიტყვებით: ამ საოცარ დროს იმისთვის, ვინც თვალყურს ადევნებდა თავად ბაგრატიონს, კარგად იცნობდა მის ბუნებას, ახსოვდა მთელი მისი განლილი ცხოვრების გზა, აშკარა იყო, რომ ფლეშები მას დარჩებოდა, ან და მძიმედ დაჭრილს, ან მკვდარს გამოიტანდნენ ბრძოლის ველიდან. მოხდა ისე, რომ პეტრე ბაგრატიონი ატარეს რამდენიმე საათი და მეორე თუ მესამე დღეს გაუწმინდეს ჭრილობა. ეს იყო ყოვლად წარმოუდგენელი. არმიის უბრალო ფელდშერმა იცის, რომ ჭრილობა უნდა გაიწმინდოს მაშინ.
და რა აღმოჩნდა ჭრილობაში? ჩექმის ტყავის ნაგლეჯი და რაღაც ჭუჭი კიდე, რომელიც კუმბარამ შეიტა. უკვე განგრენა დაწყებული იყო. მე პეტრე ბაგრატიანი რა თქმა უნდა ფეხის მოკვეთაზე ვარი. განაცხადა და ის ამ განგრენიდან გარდაიცვალა. სწრაფად განვითარდა ძალიან. ასე რომ საკმაოდ საფუძველი არსებობს იმისა, ანუ სხვათაშორის ზოგიერთი რუსი ისტორიკოსი წარიარებს, რომ იმ ექიმს მითითება ჰქონდა, რომ მისთვის არ ემკურნალა. ნაპოლეონის სიტყვებით, ბოროდინოს ბრძოლა იყო ყველაზე დიდი იმ 50 ბრძოლიდან, რომელიც მას შეუდარებია. მაგრამ ყველაზე უმნიშვნელო შედეგით. მისი განცხადებით, ფრანგებმა დაამტკიცეს, რომ ისინი გამარჯვების ღირსნი არიან, რუსებმა კი უძლეველობის სახელი მოიხვეჭეს. პეტრე ბაგრატიონმა დიდი სიმამაცით გადაიტანა სამხედრო ისტორიაში უდიდესი ბრძოლები. იგი განთქმული იყო როგორც ავანგარდული და არიერგარდული ბრძოლების ოსტატი. ბაგრატიონმა მონაწილეობა მიიღო 20 დიდ ლაშქრობაში და 150 ბრძოლაში. იგი 4-ჯერ დაიჭრა, მაგრამ წობრიდან არასოდეს გამოსულა. ვიდრე 1812 წელს ბოროდინოს ველზე სასიკვდილოდ დაჭრილი არ დაიღუპა. Thank you.